ბევრი დრო მოყავს, ქართულად ჩამავარეთ ყველაფერს. გაიგეთ? ჩვენთან არის ღმერთი.
Anna Maria. Bunlar.
სიხარული ყოველ კვირა დღეს უკვე რამოდენიმე თვეა გრძელდება, რომ სხვადასხვა ქორეოგრაფიული ანსამბლები მოგზაურდებიან ჩვენი უწმინდესის ლოცვა კურთხევით. დაიწყო ესეთი პროექტი ჩოხოსანთა საზოგადოებისა და საქართველოს ქორეოგრაფიული კავშირის ერთობით. საფუძველი ჩაეყარა ამ ყველაფერს, რომ ყოველ კვირა დღეს მთელი საქართველოს მასშტაბიდან მოგზაურდებიან ბავშვები, დგებიან წირვაზე, რა თქმა უნდა ეზიარებიან საუფლო სისხლსა და ხორცს და ამ სიხარულში ვერთიანდებით და თითეული ქართველისთვის ეს არის და ჩვენი უწმინდესისთვის ეს არის დიდი სიხარული და დიდი ბედნიერება. განსაკუთრებულია დღევანდელი დღე თქვენი შვილების ხილვა დღეს აქ, იმიტომ რომ სამშობლოდან მოშორებით ცხოვრობენ ჩვენი შვილები, ჩვენი პატარები და დღეს ეს ერთობა, ჩვენი ქართული ერთობა, მართლმადიდებლისთვის, ქართველისთვის ღმერთთან ერთობის გარეშე, დედა ეკლესიის წიაღთან ერთობის გარეშე არც ერთი დღე არ უნდა იყოს, არც ერთი ამოსულყვა არ უნდა იყოს და მადლობა უფალს, რომ დღეს ეს ყველაფერი ერთად განვიცადეთ და ამ სიხარულის თანაზიარი ერთად გავხდით. ჩვენი უწმინდესის ლოცვა კურთხევით მეუფეში დალოცა თქვენი ანსამბლი, დალოცა თქვენი ერთობა ანსამბლი კოლხიდა, რომელიც მოღვაწეობს ქალაქ როსტოვში, რუსეთში და ყველას დიდი სიხარული გვაქვს, ყველას დიდი ემოცია გვაქვს ამ ყველაფერთან ერთად და შეგვევსება გული კიდევ ერთხელ თუ ეს ყველაფერი, ეს ურთიერთობა არ იქნება ერთჯერადი. არა მხოლოდ ჩვენთან ერთად, არამედ ღმერთთან, დედა ეკლესიასთან ურთიერთობა არ იქნება ერთჯერადი. აი ამ ყველაფერს ემსახურება ეს პროექტი. უფროსებთან ერთად, მშობლებთან ერთად ვეზიაროთ საუფლო სისხლსა და ხორცს. ესე ავასრულოთ ჩვენი მართლმადიდებლური ჯგუფი. ჩვენი პატრიარქის ჩოხოსნების მთავარი როლი, მთავარი ნაბიჯები იდგმება იმისათვის, რომ ქართველს რა უნდა ახასიათებდეს, როგორ უნდა ცხოვრობდეს, რა არის მნიშვნელოვანი ქართველისთვის, აი ამ ყველაფერს ესმევა ხაზი ჩვენგან კიდევ და კიდევ ერთხელ ჩვენი უწმინდესის ლოცვა კურთხევით ხდება ეს ყველაფერი და იდგმება ისეთი ნაბიჯები, რასაც ესე ვთქვათ, ძალიან ბევრი ადამიანი ყველაფერს აკეთებს იმისთვის, ფულსაც ხარჯავს, ენერგიასაც, დროსაც, რომ ოღონდ ქართული სასაცილო გახდეს, ოღონდ ქართული ბავშვისთვის მიუღებელი გახდეს, აი ეს ყველაფერი რო არ იყოს ესე და იყოს ყველა ქართველში და განსაკუთრებით ნორჩ ქართველებში ქართული ისტორია ეთქავდეს, აი ამას ვცდილობთ ჩვენ თითეული ჩოხოსანი. ღმერთთან ერთობით ჩვენი პატრიარქის ლოცვა კურთხევით ამ ყველაფერს. და მოხარულები ვიქნებით, რომ ამას თქვენც გააგრძელებთ. თუ დაბრუნდებით სამშობლოში, ეს ხო ძალიან მაგარი იქნება. თუ არა და იქ ქართველობას, ქართული გულის პეთქას რომ გააგრძელებთ, შორეულ თქვენი ქვეყნიდან შორეულ ქალაქში, მოშორებით მყოფები, ქართულად ცხოვრების წესს რომ შეიცის ხორცი. ეს იქნება თითეული ჩვენგანისთვის ძალიან გასაკვირი, იმიტომ რომ სულ მცირე მარცვალი მაინც ჩვენი იქნება. დღევანდელი ერთობისა იქნება ამ ყველაფერში. ბატონ ზაზას მინდა მადლობა გადაუხადო. მოგზანდით თუ შეიძლება. მინდა მადლობა გადაუხადო ამ ყველაფრისთვის, ამ გვერდში დგომისთვის, რომ დიდი სურვილი გამოთქვით. მშობლებს მინდა მადლობა გითხრათ, მიუხედავად იმისა, რომ ნამგზავრები ხართ, კიდევ გზას აგრძელებთ ძალიან იცვალეთ, რამოდენიმე საათიანი პროცესი გქონდათ მოგზაურობის და კიდევ გრძელდება ეს ყველაფერი. რომ დღეს ერთად ვართ, დამიჯერეთ ეს ყველაფერი, აი ეს სიხარული, აი უზარმაზარია, ძალიან დიდია. პატრიარქის დალოცვით, ჩვენი მეუფის დალოცვით, ჩვენი დედა ეკლესიის დალოცვით, ერთ დიდ სიხარულს ხმამაღლა განვაცხადო და გადმოგცეთ საქართველოს საპატრიარქოს ჩოხოსანთა საზოგადოების და საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირის მიერ ურთიერთ თანამშრომლობის მემორანდუმის ფარგლებში ჩატარებულ ღონისძიებაში აქტიური მონაწილეობისთვის ქორეოგრაფიული ანსამბლი კოლხიდა, ხელმძღვანელი და ქორეოგრაფი ზაზა სულავა ჯილდოვდება დალოცვის სიგელით. ეს სიგელი უნდა ჩვენთან იქნება. საპატიო ადგილს დაიკავებს ეს წმინდა სამების ხატი. ხატმა გიწინამძღვროთ, მადლი არ მოგაკლოთ წმინდა სამებამ, რომ შვიდობით იაროთ. შვიდობით აღასრულოთ ეს სასიხარულო ნაბიჯები და შვიდობით დაუბრუნდეთ თქვენს ოჯახებს. მალოცვილები და გახარებულები იყავით. ბედნიერები მოგისმენთ. ბავშვებისა და მშობლების სახელით მინდა დიდი მადლობა
ძალიან მნიშვნელოვანია აი ამ პატარა გოგობიჭებისთვის. ანუ თუ ესენი იზრდებიან საქართველოს ფარგლებს გარეთ, მათ აკლიათ ის მიწაწყალი, რომელსაც დღეს დგანან და აი ეს სითბო და სიყვარული და აქედან გამომდინარე ეს ბავშვები ინარჩუნებენ ქართულობას. ელემენტარულად ჩოხააცვია ვაშკაც და მანდილოსას ახურავს მანდილი და მადლობა ამისთვის მათ მშობლებს, რომ აზიარეს ქართულ კულტურას, ქართულ ქორეოგრაფიას. მადლობა მშობლებს. ჯერა და მწავს, რომ ცუდი ადამიანები არ უნდა გაიზარდონ, იმიტომ რომ მათ უკვე აცვიათ ეს ქართული სამოსი, რომელსაც ქვია ჩოხა და ახურავთ მანდილოს. დაგლოცოთ და ბავშვებო, კარგად იყავით, ჯანმრთელები იყავით და უდამ გეცეკო და გემღეროთ. ანსამ კოლხიდას გაუმარ? ჯოს! გაუმარ? ჯოს! გაუმარ? ჯოს! ჩემო ძვირფასებო, მინდა კიდევ ერთი ძალიან ბევრი სასიხარულო ფაქტი ხდება და იმედი მაქვს, რომ კიდევ გექნებათ ამის საშუალება, რომ ჩოხოსნებთან ერთად კიდევ პატარ-პატარა სასიხარულო ღონისძიებებში მიიღოთ მომავალწლებში მონაწილეობა. იმის დასტურად, რომ თქვენ ამ ყველაფერში მარტო არ ახართ, ჩვენი ნატალიკო მოვიდა იმისათვის, რომ ჩაგეხუტოთ, მოგეფეროთ ჩვენი ნორჩი ჩოხოსანი, ქართველი გოგონა, საქართველოში მაცხოვრებელი, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ ესე ლამაზად რო უყურებთ ახლა 14 ოპერაცია გაიგეთა ნატალიკომ იმისთვის, რომ დღეს ფეხზე იდგეს და აქ იყოს ახლა და თქვენ მოგეფეროთ. რომ სამშობლოს უერთგულოს და ბევრი ქართული საქმე გააკეთოს. დღეს ნატალიკო მოგიძღვნით ლექსს და მადლობას გადაგიხდით იმისათვის, რომ საქართველოში გავლით არ ახართ და მოხვედით და დედა ეკლესიის წიაღში წირვაზე ერთად ვიდექით. გამარჯობა ბავშვებო, გილოცავთ ყველას გაჩოხოსნებას და ქართულ მიწაზე ფეხის დადგმას. მეც ცოტა ხნის წინ ემიგრანტი ვიყავი და ძალიან დიდი ტკივილია. ამ ლექსით მე გადმოგცემთ იმ გრძნობებს, რაც მაშინ მქონდა. როცა დავშორდი მე ჩემს სამშობლოს, დავკარგე ძალა და მადლი მისი. მე მირჩევნია ჩემი ღარიბი, ვიდრე მდიდარი ქვეყანა სხვისი. ჯობს ღარიბობა ჩემს სამშობლოში, ჯობს რომ ესმოდეს ენა ქართული. ისეთი სწრაფად მიფრინავს წლები, თითქოს თამაში ვიყო გართული. როდესაც გავხდი მე ემიგრანტი, შევიწროვება ვიგრძენი მაშინ. უცხო კანონებს ვემორჩილები დავდივარ როგორც დასჯილი ბავშვი. ჩემს სამშობლოში მე ფრთები მესხა და პატრიოტი ქართველი მერქვა. მე იქ შემეძლო ჩემი ლექსები ხალხის წინაშე ხმამაღლა მეთქვა. სადაც ვიქნები სულ მეყვარება, ჩემი მთები და ჩემი ბუნება, რაც მთავარია მე მახსოვრება, ენა, მამული, სარწმუნოება. როცა დავშორდი მე ჩემს სამშობლოს, დავკარგე ძალა და მადლი მისი. მე მირჩევნია ჩემი ღარიბი, ვიდრე მდიდარი ქვეყანა სხვისი. უთბილესი, უძლიერესი სულის მქონე ადამიანია ყოველთვის ჩვენი მხნეობის სადარაჯოზე. აი ესეთები უნდა იყოს თითეული თქვენგან. არასოდეს არაფერს არ შეუშინოთ. ღმერთია ყველა ქართველთან და ყველა მართლმადიდებელთან და აუცილებლად გავიმარჯვოთ. საერთო სიყვარულით და ერთობით. გენაცვალეთ. მადლობა რომ გავიძენით. შეიძლება შეგაწუხათ ამდენი მგზავრობის შემდეგ დაღლილმა. პირველ რიგში მიიღეთ ჩვენი გულის სითბო, რომ ძალიან ბედნიერები ვართ, რომ თქვენ საქართველოში ჩამოხვედით. აი ეს არის ჩვენი ყველაზე მთავარი სათქმელი. უზარმაზარი ტაძარი აშენდა, სამება ღმერთია, ტაძარი იცით რომ უზარმაზარია ეს ტაძარი. თვითონ ჩვენი ილია მეორე არის ხელმძღვანელი.
საქართველოს ყველაზე გაჭირვების პერიოდში რომ წირვა როცა როდესაც დგება რაღაცა რო აქედან გაგატანოთ ყველაზე მნიშვნელოვანი ღმერთმა სამყარო სიტყვით შექმნა რასაც უყურებს ხო პირდაპირ მნიშვნელობით ვერ გადაწყდა душа которую мне подарил это все от души мы сейчас находимся в земле живем да человек не мог Христос знаете, да? Поэтому Бог от рая. მინდა გამოვხატო მადლიერება პატრიარქის მიმართ, მეუფეს მიმართ, ჩოხოსნების მიმართ, დღევანდელი დღისთვის ესეთი ლამაზი დღე ჩვენი ბავშვებისთვის, მშობლებისთვის, მით უმეტეს ჩვენ ვართ დონის როსტოვის მაცხოვრებლები, რომლებსაც ძალიან გვენატრება ბავშვშობლიანად ჩვენი სამშობლო და დღეს რომ მოგვიწყოთ ასეთი დღესასწაული, უღრმესი მადლობა. იმედია დღევანდელი დღის მერე არა მარტო მშობელს, ბავშვსაც გაუჩნდება სურვილი უფრო ხშირად რომ ჩამოვიდეს სამშობლოში და საერთოდ როგორც ჩვენმა ჩოხოსმანმა ბრძანა, დაბრუნდებიან, კიდევ საუკეთესო იქნება და რა თქმა უნდა ჩვენ მშობლები ამისთვის მუშაობთ ჩვენს თავთან და ჩვენს შვილებთან, რომ მაქსიმალურად შევეცადოთ, რომ დაუბრუნდეთ ჩვენ სამშობლოს. თქვენ უღრმესი მადლობა. ელოდებით. მოგესალმებით. ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო დღეს ჩემთვის, როგორც ქართველისთვის ემიგრაციაში მყოფისთვის. ჩვენ პატარა წვლილი შეგვაქვს ჩვენი შვილების ესე ქართულად აღზრდისთვის, მაგრამ თქვენ რაც დღეს გააკეთეთ, ეს ძალიან სასიხარულოა. უღრმესი მადლობა, ჩვენ მალე დავუბრუნდებით. აუცილებლად, ელოდებით. ძალიან სასიამოვნო დღე იყოს დღეს ჩვენთვის, ბევრი რაღაცები ნახეს ჩვენმა ბავშვებმა. ძალიან ყოფილები ვართ. რა ვიცი აბა. ძალიან მშვენიერი დღე იყო. ცოტა დაღილები იყვნენ ბავშვები, მაგრამ მაინც კი ძალიან ემოციური, ძალიან სასიამოვნო ყველაფერი. დიდება და მადლობა უფალს. ღვთის შეწევნით, ჩვენი უწმინდესის ლოცვა კურთხევით, დღეს კიდევ ერთი სასიხარულო დღე გვაქვს. მოგეხსენებათ რამოდენიმე თვეა უკვე მიმდინარეობს ჩოხოსანთა საზოგადოებებისა და ქორეოგრაფიული კავშირის ერთობით ანსამბლების დალოცვა და დღეს თუმრად გვყავს კიდევ გამორჩეულად დიდი სიხარული ახლავს ამას, რომ როსტოვში მოღვაწე ანსამბლი კოლხი და გვყავს თუმრად, რომელიც გასტროლზე ბრძანდება, მობრძანდა სამების საკათედრო ტაძარში, მის ხელმძღვანელი ზაზას, ბატონ ზაზას მადლობა, დაილოცა ჩვენი უწმინდესის ლოცვა კურთხევით, შედგა ჩვენი ერთობა და ღვთისმადლი და ღვთის შეწევნით წამსდა მჯერა. დიდი მადლობა მინდა ბატონო ბესო პირადად და ტელევიზია ვარსკვლავებს აი ამ ყველაფრისთვის. დიდი მადლობა, რომ ქართული ქორეოგრაფიის კომაგი ხართ და ხარ და მხარ უდგახართ ქართულ ქორეოგრაფიას, აშუქებთ იმ ყველა ნაბიჯს, რამე თუ ღირსშესანიშნავი ხდება ქორეოგრაფიაში და ამისთვის პირადად მადლობას მოგიხდით. მადლობა მინდა დღევანდელი დღისთვის საპატრიარქოს ქორეოგრაფიული მოღვაწეთა კავშირის თავმჯდომარეს კახამავერ მარკოიშვილს აი ამ ყველაფრისთვის, ესეთი თბილი დახვედრისთვის და სრულიად საქართველოს მინდა მივესალმო და მოეფერო აქედან დღევანდელი ლამაზი დღის და ესეთი ლამაზი თბილი დახვედრისთვის. ბავშვები რა განწყობაზე არიან? დაიღალნენ მიუხედავად დაღლიდან გამომდინარე განწყობა მაინც აქვს და ეკრებათ, იმიტომ რომ ემიგრაციაში მცხოვრები ადამიანი როცა თავის სამშობლოში მოდის და საქართველოს ელოდება, ალბათ აქ განწყობაზე და ზედმეტია საუბარი. ყველა ვართ ძალიან ზაზა გასტროლებზე მიდიხართ. მივგზავრებით თურქეთში, კაბადოკია, მარმარისში, 5 დღიან გასტროლზე და ალბათ მაყოფილების ჩამოვალთ იქიდან. ბავშვები რომ ბრუნდებიან, როდის იწყებთ სწავლას როსტოვში? მეცადინეობას. ახალი სასწავლო წელი ალბათ 1 სექტემბრიდან ვიწყებთ ხოლმე. და აი ერთი რამ მინდა კიდე ჩავაკვეხო, ესე
ჩვენი ანსამბლი მე პირადად 2012 წლიდან მოღვაწეობ როსტოვში. და ყოველ წელს შეძლებს დაგვარად ჩამოვდივართ საქართველოში და საქართველოს ჩატარებულ ფესტივალებზე, კონკურსებზე ვხერხებულობთ მონაწილეობას. და ეს არის ამ ბავშვებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მათ აკლიათ ეს ქართულობა, ეს ქართული სული, კი მე მათ ქართულადაც ველაპარაკები, ქართული სამოსით არიან შემოსილები, მაგრამ ის ქართულობა მაინც აი უმარილო საჭმელივით არის, რაღაცა აკლია და ის რაღაცა არის ეს ჩვენი ქვეყანა და ჩვენი საქართველო და ვისურვებდი რომ ახლო მომავალში გაერთიანებულიყოს ჩვენი სამშობლო და ყველა ქართველს ეცხოვროს საქართველოში.